დღეს 22 საათზე. ირაკლი კობახიძემ მამუკა მდინარაძეს გენერალ-მაიორის სპეციალური უმაღლესი წოდება მიანიჭა და წოდებიდან რამდენიმე საათში ბიძინამ გააგდებინა თანამდებობიდან. აპრილში წავიდა მამუკა სუსიდან, არა სულ იძახდა, მოვა მაისი, მოვა მაისიო. უკვე 14 წელია ჩვენთვის ძალიან ტკბილია ცხოვრება. ამირეკა დედაჩემმა რომ ხო ხედავ ეხა რა ხდება, ის დაიჭირეს, ის მეორეს დაიჭირეს, ის შენი მეგობარი დაიჭირეს. ეგენი მხოლოდ არ მოდიანო, ეგენი მოდიანო კამერებითო. ამიტომ ეხაო ადექიო, სახლი დააწკრიალე. ვბრძანებ, რომ პრემიერ-მინისტრის პოსტიდან გადადგეს ირაკლი კობახიძე და დაინიშნოს სპორტის მინისტრად. ზუსტად ერთ საათში ისევ გადადგეს და დაინიშნოს გარემოს დაცვის მინისტრად. თქვენთვის სტატისტიკა ვარ და რომ გჭირდებათ არჩევნებში გვიყენებთ. ვგმობ ძალადობას, ჩემი აზრით ეს ყველაფერი ასე არ უნდა მომხდარიყო, ჰა? გამოჩნდა თუ არა რეალური ძალა და ლიდერი? ახლა არ მითხრათ, ესეც არ მოგწონსო. არ გნობიათ თქვენ რეალური ცვლილებები ამ ქვეყანაში და გყავდეთ ისევ ეს ბიძინა, კაცო. ხო ადგა ის კაცი? ვინც უნდა მოკლას? მე ო კაცი აღარა ვარ. შენ ო კაცი აღარა ხარ კი არა, შენ ხარ ვინც აღარ. ჩავიხუტეო გულშიო. აუ, უიქენდზე პარიზში მივფრინავთ და არ დაგავიწყდეს. შაბათ-კვირას კვერცხზე აქციაა და მარკეტში შესვლა არ დაგავიწყდეს. პარასკევს ვანოს შოუ, პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში.